ამპარტავნება ყველაზე საშიშია მაშინ, როცა ვერ ვამჩნევთ. ეს არის მტერი, რომელიც ჩუმად გვშლის. გვაიძულებს ვიფიქროთ, რომ ჩვენ ყველაფერი ვიცით, რომ სხვაზე მაღლა ვდგავართ და რჩევები არ გვჭირდება. საქართველოში სამწუხაროდ ხშირად გვხვდება ეს სცენი. ლიდერები, რომლებიც ვერ იღებენ კრიტიკას, ვერ სწავლობენ და ვერ ვითარდებიან, რადგან უკვე ყველაფერში დარწმუნებულები არიან. ამპარტავანი ადამიანი ვერ ქმნის ძლიერ გუნდს, ვერ აყალიბებს საერთო მიზანს, იმიტომ რომ ის მარტო საკუთარ თავზეა კონცენტრირებული. ბიბლიაში წერია: ამპარტავანი ადამიანი დაცემისკენ მიდის, თავმდაბალი კი სიბრძნეს და ძლიერებას პოულობს. მხოლოდ ის თაობა, რომელიც თავმდაბლობას და სწავლის სურვილს ატარებს გულში, შეძლებს საქართველოს წინ წაყვანას. არჩევანი ჩვენზეა. დავრჩებით საკუთარ ამბიციებში ჩაკეტილები თუ გავხდებით თავმდაბლები, ვისწავლით ერთმანეთისგან და ერთად ავაშენებთ ქვეყანას.